მიულოცოთ ლევანს კიდე ერთხელ ამოგებით ტურნირზე წაუგებელ სერიას აგრძელებს. ნახოთ ამ გამარჯვების სამსახველი ვიდეო მასალაა. ოღონდ ისეთი ტაჭები გააკეთა რომ თითქოს ბაბაში შეაფი. წავიდე შეკნე. ბაბაში ავიღეთ, ავიღე რავას ლევან. მიდი შეკნე. მიდი ლევან, მიდი ლევან. ლევან კარგად გას არიჩქარო ლევან არის შენია ეს ბძოლა კარგი დგომია კარგი დგომი არიჩქარო მიდი გენაც არტაგვიქდიოს კარგია ლევან ბოლომდე დგას დგას მონღოლი დგას ჯერჯერობით მაგრა დგას არა უშავს ლევან მოითქვის სული და კიდევ ერთი მიზალება თუმცა შეიძლება ხალხოსაც დაველოდოთ შეიძლება ჯობდეს ზუსტად ის რაც ვიწინასწარმეტყველო შეიძლება ჯობდეს ჩავლებული ორ მოქმედებას ფილად ლევან ფილად ლევან ფილად ლევა ფთილად ბოლომდე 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 ო რა ძმა რა ოქრო ყავს მიულოცოთ კიდე ერთხელ მიულოცოთ ლევანს კი კი მართლა მაგარი ძმა არის მაგრამ მარტო ეგ არ არის ძმა კომენტატორები ძალიან ჯიგრები არიან ჩემი აზრით ძალიან ემოციური ის იყო რა კომენტარები იყო ძალიან მომეწონა კი ისე ჯიგრულად მიყავდა ემოციურად რომ ბევრი არ არის აზზე სუმოსი საქართველოსში მაგრამ მაინც ყველა ჩართული უყურებს არა მარტო მაგიტო არ არიან ჯიგრები კიდე იმიტომ არიან ჯიგრები რომ დღეს ჩვენთან მოვიდნენ ამ თემაზე სასაუბროდ მართლა მარშ ოლან ხალხმივე სალმოთ ამირან ურუშაძე და ლადო ნაცლიშვილი გამარჯობა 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 მოგდანი გილოცავთ რა დამოუკიდებლობის დღესაც გილოცავთ და ჩვენი ფალავანის ბრწყინვალე გამარჯვებასაც გილოცავთ მადლობა მადლობა გიერთ მოკლედ გააგონეთ ხო იაპონიაშიც ლევონს თქვენი სიხარული ისე იყვირეთ მე მგონი გაიგებდა კი კი უბეჭდი კი მოდი მაყურებელს აუხსნათ კიდე რამ ხელა მოვლენა მოხდა ზოგადად საქართველოსთვის და სუმო სამყაროსთვის პარალელურად გავავლოთ ახლა შენ თვითონ თქვი რომ საქართველოსში მაინდამაინც სუმოში სამწუხარო ჯერ ვერ ერკვევიან ნუ აქამდე ეგრე იყო ყოველ შემთხვევაში მაგრამ ახლა უკვე ბევრი გააქტიურდება რაღაცა ბევრი გააქტიურდა კი აი დაახლოებით კალბურტი ხო იცი? კი. სუმოც ვიცი. ჯორდანი გაგიგია? ჯორდანს მოუგო ლევანმა, ჯორდანს გამიმთავრებს. ჯორდანი იცი? კი, კი. ფეგბურტი ხო იცი? როგორ არის? პელე ხო გაგიგია? აჰა. ჩოგბურტი ხო იცი? აჰა. ფედერერი ხო გაგიგია? აი ფედერერი, პელე და ჯორდანი ერთად სუმოში. ფედერერის, ჯორდანის და პელეს შულს მოუგო ეხლა ლევანმა. აი დაახლოებით როგორ? ჯონა ლომუს დავამატოთ რაგბიდან. აი ჯონა ლომუს დაგულდა. ლომუს ლომუსი ყო ხო იქვე იქვე იყო ლომუს. ლომუსი ყო. მაგარი ერთი მოვლენა. აი მართლა უდიდესი მოვლენა წარმოიდგინეთ. 2008 წლიდან სისტემატიურად ხდებოდა ლევანი ჰაკუჰოს და 25 შერკინებიდან ვერცერთი ვერ ანუ არცერთი არ ქონდა მას მოგებული და 26-ე შეხვედრაში, აი 26 მაისი მოდის და გატეხა ნავსი. დიდი აპლოდისმენტები ჩვენგან აკეთებში არის ძალიან ფორმალური. ფანტაშორის 26 მაისს ზუსტად 26 მაისს მეორე იოკოძუნა უნდა გავაგოროთ რა. 99%-ით მოგვიწევს აკურიუსთან შეჯახება და მანდ უკვე ფავორიტი ლევანია. კი, ცალსახად ვიტყვით რომ წარმატება უსურვოთ ლევანს, წარმატება უსურვოთ ლევანს, აუცილებლად ფავორიტი იქნება უკვე ლევანი. კიდე ერთი საჩუქარი უნდა გავიგო. ვიძლო ადამიანს კი გაიფორმოს ჩემპიონობა თუ ესე წავიდა არ გამოურიცხავ რომ იუშო ანუ ჩემპიონობა იუშო აიგოს. არ გამოურიცხავ ზენშო იუშოს. ჩემპიონი საქარი ლადო რა ზენშო იუშო თუ იქნება ზენშო იუშო ანუ 15-ე ბრძოლის მოგება ბაშოს. რა აღხსნათ მაყურებლისთვის 15-ე ბრძოლის მოგება ანუ ტურნირის ჩატარება წაუგებლად მაქსიმალურად რომელსაც იაპონელები ანიჭებენ განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანუ ერთი იყო რომ აი წინა ბაშო მოიგო ლევანმა 14-1 ბალანსით ანუ 14 მოგება და ერთი მარცხი ჰქონდა მაგრამ აი ახლა თუ
დაამხო თავისივე რეკორდი და წაუგებრა ჩატარა. იყო მან. მაგის გამო. ნამდვილად. ფანტაზორის დღესვის დავამარცხეთ ბლომად ძენშოები აქვს ისე მაგას. 40 ჯერ ჩემპიონი. და 13 ძენშო აქვს ამ ორი. ყველა დროის რეკორდსმენია სუმოში. აუ, რა გაგვახარა, რა გაგვახარა. იცი რა მითხარი, ეს ბალიშების სროლა რა? ბალიში არ ქვია მაგას. აბა? ზაბუტონი. ზაბუტონი? ხო და ეს ზაბუტონები რატო ის? ეგ არის ათაცების ოვაციის ნიშნად მაყურებელი თავის სიხარულს, ყიჟინას გამოხატავს ამ ბალიშებზე სხედან დარბაში და სხვა არაფერი არ აქვს რა. აბენგებენ და დაფერი. ფანტაზიაში ამბობ დიქტორი ყვირი, მართლაგი უნდა არ ხუმრო. დარბაზის დიქტორი? არა, წმა და ნუ ისვრის. კი, აფხურებს, ხო, გაჩერდით, შეწყვიტეთ სროლა. ხო, მაგრამ ისე ოცნას დამარცხება საერთოდ არის სენსაცია. ხო. და ამიტომ ესე გამოხატავენ, სენსაციას ესე ხვდებიან. ბოდიშ ბახუტო რო გაგაცყვეტენ, ბოდიშ იმიტომ ვიხდი რომ ბახუტა ამ გადაცემის იოკოძუნა. მე გამოდივარ ოძეკი ამ გადაცემის. მე მაინტერესებს აი სუმოისტებს აქვთ ხოლმე სახელი, კონკრეტული სახელი, რომელსაც ქვია სახელ დამამის და გამახსენ. შიკონა. შიკონა. საბრძოლო მეცახელი. აი მე რა საბრძოლო მეცახელს შემარქვენ. ვერ მეგონი, ვახომარუ. ვახომარუ. კი, მარუ ნიშნავს მრგვალს და მე მგონი წამოდგეს ფეხზე და მრგვალი ვახო. მიუხვდებით რატომაც ვახომარუ. შენიერი სახელია ვახომარო. ბახუტას მე მგონი აქვს უკვე შიკონა როგორ ხდები. თვითონაც ბახუტაში. აბა ბახუტა რა არის? ხო. ბახუტო, ბახუტო, ბახუტო. ბარუტო. ბახუტი ბარუტო იყო ესტონელი. ბახუტი ბარუტო იყო ესეთი მეორე ევროპელი, ვინც იშო ანუ ბაშო მოიგო, ეგა ბარუტო. ო ახლოს ბარუტო ბახუტო რა. რათესავე ხოლმე. არ ვარ წინააღმდეგი საერთოდ. არა, რათესავე ეგენი გვერდეს ახლოს ცხოვრობ. ქვემო ესტონეთიდან. ქვემო ესტონეთიდან. კარგი ხალხო, ძალიან დიდი მადლობა ამ ხელა სიხარული რომ შემოიტანეთ ჩვენ სტუდიაში. კიდე ერთხელ გილოცავთ. ველოდები შემდეგ ბაშოს დიდი სიხარული. ამაზე ჩვენი სტუმრები იყვნენ ამირა ნურუშარძე და ვანდო ნაცლიშვილი. კარგად ხალხო. დროებით